ქვეყნის კიდევ ერთ პრეზიდენტს შეწყალების გამო პატიმრობით ემუქრებიან. Სწორედ მუქარად აღიქმება პოლიტიკურ წრეებში პროკურატურის ქმედება. Generaluri prokurori adasturebs, rom ise vidzieben Zurabishvilis mier patimrebis sheqalebis faktebs. Aris tu ara 4 tsilis ganmavlobashi taroze shemodebuli sakme Salome Zurabishvilis shantazhes iaraghi. Am drois ganmavlobashi prezidents Ivanishvilis interesebis sazianot nabiji ar gadaudgams. Am faktze, faktze გამოძიება გრძელდება. Შემიძლია დაგვიწყო. Თავარი ბრალმდებელი ადასტურებს, რომ 4 წლის თავზეც საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის მიერ 4 წლის წინ მიღებული სადავო გადაწყვეტილების გამო საქმე ძიებაშია და არ დაუხურავს. Თუმცა აღარა კონკრეტებს სალომე ზურაბიშვილის მიერ პატიმრების შეწყალების საქმეზე რა გამოიძია აქამდე და რა დარჩა გამოსაძიებელი იმისთვის, რომ თავარ შეკითხვას პასუხი გაეცეს დაშავა თუ არა პრეზიდენტმა. Prezidentul ცელდება იმუნიტეტი და მის მიმართ შესაძლებელი არის სისხლის სამართლებრივი დევნის განხორციელება მხოლოდ იმპიჩმენტის შემთხვევაში თანამდებობიდან გადაყენების შემთხვევაში თუ საკონსტიტუციო სასამართლომ დაადასტურა მისი მხრიდან ან კონსტიტუციის დარღვევის ფაქტი ან სისხლის სამართლის დანაშაულის ჩადენის ფაქტი. Ამ ფაქტზე მომავალში რატომ ლაპარაკობთ, გიხსნით, რომ გამოძიება გრძელდება და ეს გამოძიება დაწყებული არის რამოდენიმე წლის წინ ცნობილი საჯარო ცნობილი გარემოებებზე Irakli Shatadze am განცხადებამ დღეს დისკუსია მეხუთე პრეზიდენტის წინააღმდეგ პოლიტიკური დევნის გაგრძელების და გამწვავების შესახებ განაახლა. Საქმე ეხება 4 წლის წინ მარიამობის დღესასწაულზე სალომე ზურაბიშვილის მიერ ხელმოწერილ შეწყალების აქტს. Მან მკვლელობისთვის გასამართლებული რამდენიმე პირი შეიწყალა, მათ შორის ერთი პოლიციელის. Კიდევ ერთი მსჯავრდებული კი 18 წლის დავით ოთხმეზურის მკვლელობისთვის გასამართლებული, რომელსაც პოლიცია 12 წელი ეძებდა. Შეიწყალა ძებნილიც, რომელიც ჯერ დაკავებულიც არ იყო. Elodeba tu ara tavat prezidenti, am sakmis tarodan chamoghebas an akhali sisxlis samartlebrivi sakmis tamoqebas misi saertashoriso vizitebis gamo. Am shekitqebis tavar adresattan piradat dasmis shesadzlebloba medias dges ar khonda. Tumtsa amis shesadzlebloba opozitsioner deputateps mietsat romlebits sasakhleshi prezidents dakhurul formatshi khvdebotnen. Prezidentul Haravitar Gavlenan s-a ahdens, cartul este numit Skeda Mukarebi, dar apiris pirebis, congratul Braldebebi, is apirepsrom, ca agrzelo, s-a putut are politicul în ambicie, pita cadet, odată cu Haravitar Gavlenan status este dat sa. S-a ris haudam haud, se muhmedebis, muhtena, congratul a cahrum se po institute, s-a cartul a prezidentul, era sa trat cu unde s-a cartul a prezidentul, arda e murcileba, este tiho, mi se gans hadeba, are și nia. Gans hadaru, sunt zadarga, e tu scola peri, mi se atusrom, s-a cartul a marda. Carus candidatul statului de europoli perspectiva. Concretul adrana bijeps cadet gam sa mazimant coro titonila para gem sa amitom gonea romanul de ila para gos. Prezidenti რამდენიმე დღის წინ მთავარმა პოლიტიკურმა ბრალმდებელმა პირადად გააფრთხილა, რომ პროკურატურის იმედი არ უნდა ჰქონდეს. Ამ დღის შემდეგ ირაკლი კობახიძეს მუქარის გზავნილი აღარ გაუმეორებია და აღარც პროკურატურის სახელით ულაპარაკია. Ტონი თავადაც შეცვალა და ფაქტია თანა პარტიელებსაც შეაცვლევინა. Ეს არ არის ჩემი საქმე, ეს არის შესაბამისი ორგანოების საქმე. Ჩვენ არაფერს შეხვდება სალომე ზურაბიშვილის აქტუალიზაცია, რომელიც საერთოდ აღარ არის აქტუალური. Ეს გაჟღერდა სხვა კონტექსტში. Să citcoa ro tu Salome Zurabishvili, როცა იცოდა რომ არღვევდა კონსტიტუციას, გამოიყენებდა სახელმწიფო ბიუჯეტს, მაშინ ეს იქნებოდა უკვე სისხლის სამართლებრივი ხასიათის დანაშაული, რომელიც გახდებოდა პროკურატურის ასე თქვა ინტერესის საგანი. Ქართული ოცნების შეცვლილი ტონი დამაჯერებელი არ არის მისი კრიტიკოსებისთვის. Მესამე სექტორში ფიქრობენ, რომ არც შეწყალების საქმის თაროზე შემოდება, არც პოლიტიკური ტრიბუნებიდან გახმოვანებული მუქარა და არც მთავარი ბრალმდებლის დღევანდელი განცხადება შემთხვევითი არ არის. Მეხუთე პრეზიდენტის ირგვლივ სამართლებრივი პროცესების განვითარება არა კანონსა და სამართალზე, არამედ ბიძინა ივანიშვილის გუნდის პოლიტიკურ ნებასა და ინტერესია დამოკიდებული. 4 წელზე მეტია ფაქტიურად იძიებს პროკურატურა ამ საქმეს. Desigur, ჩვენ არნაირი გარემოება, არნაირი დასამუშავება არ აქვს ამ წლების გარდა, რომ ვთქვა, საქმეში არის ძალიან ბევრი მოწმე, ან პროკურატურა ელოდება რაიმე ტიპის ექსპერტიზის შედეგებს, რომლის გამოც საქმეს ვერ მისცა შემდგომი მსვლელობა, ხომ? Ფაქტი არის, რომ ეს საქმე არის გაჩერებული და ალბათ პროკურატურა ელოდება რაიმე შესაბამის მომენტს, როცა გააქტიურებს ამ საქმეს. პროკურატურაც იმ პოლიტიკური ცირკის მონაწილეა, რომელსაც ირაკლი კობახიძე უკეთებს ორკესტრირებას უკვე რამოდენიმე თვეა და ეხლა როგორც ჩანს გადაწყდა რომ მათი აზრით მძიმე წონიანი შოთაძის უწყებაც უნდა ჩაერთოს ამაში. Მე ვურჩევდი ბატონ შოთაძეს რომ საკუთარი მეგობრის საკუთარი ძმაკაცის წინააღმდეგ საქმეს მიხედოს ის გაცილებით უფრო პრობლემულია საქართველოსთვის, საქართველოს უსაფრთხოების ინტერესებთან არის კონფლიქტში.
Irakli Shotadze Tsaltsakha pasukhs artsems kitkvas. Shetqalebis sakmis garda da intereseba tu ara prokuratura prezidentis saertashoriso vizitebit. An ra reagireba ekneba tu Salome Zurabishvili sakonstitutsio sasamartlos gadaqvatilebis miukhedavat tavrobis nebis satsinaghmdegot kveqnis parglebs garet prezidentis statusit shekhvetlebs gaakrzeleps. Salome Zurabishvili aris samshobloshi dabunebis. Saotsnobo samshobles dabunebis inge. Ra reagireba ekneba mtavrobas tu prokuraturas es shesadzloa uakhles momavalshive gavigot radgan meore dgia prezidentan gamartuli shekhvetrebis monatsileebi laparakoben rogorts samokhalako sektoridan aseve politikuri spektridan laparakoben rom Salome Zurabishvili surs evropashi gamgzavreba da saertashorisyo partnerobtan shekhvetra amis shesakhebi laparaka da daanotsa qopilma sakhalkho damtsvelma Nino Lomjariamas romelits prezidents shekhvda da araris gamboritskhuli stored mastan ertad gaemgzavros prezidenti evropul vizitepshi es tanamshromlob am tanamshromobasan dakavshirebi dges kartulosneba საკუთარი ვერსიაც კი გამოთქვა. Zogadat arsebobs asti gegma, rats chven vitsit, rom sabalomito archvenebistvis sheiknas Lomjaria Zurabishvili Gakharias politikuri partia. Es politikuri partia isev da isev sheikneba kolektivuri natsmozraobis parglebshi. Is kalbatonebits romelis esrebodin amshekhodras arian ratkonda kolektivuri natsmozraoba, tumtsa gedarkho gaimereb rom aravitari perspektiva asti politikur partias ar. Ragegma aqs prezidents rasi zamsis tundats saertashoriso vizitebtan dakavshirebit rogorc dges da anonsta es amas sazogadoebas gaatsnobs da etqvis tavat Salome Zurabishvili dges mastan shekhvedraze imqopebodnen khali deputatebi da storet mat ganatskhades es informatsia rom Salome Zurabishvili tavat mouqveba uakhles momavalshi sazogadoebas amis shesakheb